Quello, sa, ca, quello, sa. საქართველოს გამარჯვებს მეგობრებო, გილოცავთ ყველას, გილოცავთ ამ ისტორიულ გამარჯვებას და მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღევანდელ მონოლოგს რა თქმა უნდა დავიწყებ იმით, რამაც მთელი საქართველო ასე გაგვაერთიანა. ევროპის ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპის დასრულების შემდეგ ასეთი სტატისტიკა გვაქვს. ყველაზე დიდი წარმატება ჰქონდათ ქართულ ფეხბურთელებს. კერძოდ, საუკეთესო მეკარე გიორგი მამარდაშვილი. საუკეთესო ბომბარდირი გიორგი მიქაუტაძე, ჯორჯ მიქაუტაძე, ჟორჟი. ყველაზე მეტი დრიბლინგი ხვიჩა კვარაცხელია. და ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო გულშემატკივარი საქართველოს ნაკრების ფანები. აი ასეთი სიურპრიზები ვიცით ქართველებმა. ჯერ აუტსაიდერად გვთვლიდნენ და ახლა საუკეთესოებად გვთვლიან. კი ბატონო. ფათაშორის გუშინწინდელი მატჩის შემდგომ ესეთი კომენტარიც მოვისმინე, რომ რავი, ახლა ბიჭებმა ყველაფერი გავაკეთეთ მაქსიმალურად, ჩავდეთ რაც შეგვეძლო, მაგრამ რაღაცა ვერ მოვიგეთ მაინც მატჩიო. ეს ჩვენების კომენტარი არ გეგონოთ, რონალდუს კომენტარი იყო ასეთ. მამარდაშვილი საოცარ ფორმაშია მეგობრებო. აი ისეთ ფორმაშია, რომ სხვა თამაში დარტყმულ ბურთებსაც იღებდა ახლა. ხო, დაღებული ყო და იქით გადადიოდა. ესე იგი, ევრო 2024-ის დასრულების შემდეგ დარწმუნებული ვარ, ჩვენს ბიჭებს ევროპის საუკეთესო კლუბები იყიდიან. და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ევროპის საუკეთესო გასართობი კლუბები დაუძახებენ ვის? რა თქმა უნდა, ღამის შოუს ბენც გელაგნოლიძის ხელმძღვანელობით. ახლა ცოტა დადინჯდით, დასერიოზულდით, რადგან ჩვენთან სტუმრად გადაცემაში მოვიდნენ რაჭველები. რაჭალე ჩხუმ ქვემოსვანეთის სახელმწიფო რწმუნებული პაპუნა მარგველიძე, რაჭის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ზაალ მეტრეველი და რაჭის შვიდი სოფლის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი მერაბ ჩიტალაძე, აპლოდისმენტებით შევეგებოთ. მოგესალმებით ბატონებო. პირველ რიგში რა თქმა უნდა მეც მაპატიეთ, ჩვეულ ფორმაში არ დაგხვდით, მაგრამ ისეთი დღე იყო გუშინ, რომ არ შეიძლება. ბატონო, შესაბამის ფორმაში ხართ. კი, რა თქმა უნდა, გილოცავთ ისტორიულ გამარჯვებას. ესე იგი, რაჭველებზე რომ ამბობენ, რომ ზოგადად ნელები არიანო, სამი თვით ადრე უნდა გააფრთხილო, რომ მოვიდნენ გადაცემაშიო, მეგობრებო, გეტყვით, რომ არის ტყუილი. იმიტომ რომ ორი თვის უკან უთხარი ამ ადამიანებს და მოვიდნენ მართლა ასე პატიოსნად. არავით არის სამი თვე, ორი თვე იყო ბატონო ბაბუნა დამერწმუნებით. ო, მეტი არ იქნებოდა. მეტი არ იქნებ, მიდასტურებ თამამს. ერთი გვირი სამოსულები კი ვართ და. ერთი გვირი აგზაში ხართ. ცოტაშორის ესე იგი აქ პრაქტიკულად ყველა კუთხის ქალაქის წარმომადგენელი გვყავს. ნუ ვცდილობ და ეთა რაჭველიც გვყავს, თათა გიორგობიანი. ისიც კი ბატონო, რაჭველი არის და აი გული რაჭულიგული იყო თათა. როგორ ახსნით იმპაქტს, რომ რაჭველები ყველაზე ნელები არიან, მაგრამ ყველაზე სწრაფი მდინარე რიონი გაქვთ? აუ, რა ისეთი შეკითხვა დავსვირო რაღაცა, ახლა ხალხი შხვილით მიდის და რაღაცა. რატომ რიონი ახლა ფეხბურთის თემაზე, მიქაუტაძე რაჭველია და აა, მიქაუტაძე რაჭველია. ამასადაური არის. არა, კი ბატონო, ესე იგი მიქაუტაძე საკმაოდ სწრაფი არის. ნელი რაფერ არის რიონი, კაცო, შხვილით მიდის. ო, და მე მაგას ვამბობ, ანუ ყველაფერი ნელები არიანო, მაგრამ რიონი სწრაფი გაქვს. არაფერი ნელები არ არის, არა ვარ თქვა, ნელები გარაშქარებია. აი ბატონო, ნუ მეჩხუბებით, მოდი შეგიხდით, არა, არ დავაშავი ამნაირი კაცო. არა, ხო, ნუ როცა ჭირდება სკარებიცაო. ხო, საქმე გააჩნია. საქმეს, კი ბატონო. მოჩქარეს მოუგვიანდეს, მოჩქარეს მოუგვიანდეს. კი ბატონო. რაჭველები ხშირად ამობენ ქვეშენი ჭირიმის. ეს ალბათ ქვემო რაჭაში და აი ზემო რაჭაში ზეშენი ჭირიმე შეიძლება იყოს. მოსულა. მოსულა, ხო? გენაცვალეყეა. როგორ? გენაცვალეყე. გენაცვალეყე, კი ბატონო, ეგ რაღაცა, ხო, ესე იგი უკას უმატებთ კიდე, ხო, ყველა რაჭველები მოფერებით. მოფერების. გიორგუნა, მაგრამ რაღაცა თათუკა
ხო რაღაცა გელუკა თათუნიკა კი გელაზე გელუკა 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 გელაუკას მომა გელაუკა გელაუკა ჯობია კი ბატონო არის სოფელში გელაუკას ეძახიან არ ჩემ სოფელში გელუკას აჰა ნუ ასე ტიპსაც გააჩნია რა ზოგი გელუკა არ და ზოგი გელაუკა აა მაშინ ეს გელუკა არის კი ბატონო რატო ფილარმონია გასულა ეს იგი ახლა დავაკვირდი ბატონებო და ესე იგი მარგველიძე მეტრებელი და ჩიტალაც პირველად ნახე სამი რაჭველი ისე რომ აქედან მაისურაძე არის არც ერთი. სამაგეროდ ბევრი გიყურებს. აა მაისურაძები გიყურებენ ხო კი ბატონო. ბევრნი არიან ხო ყველაზე მეტნი არიან მაისურაძეები რაჭაში ხო ბატონო მაგონა. აა რა მაინტერესებს იცით კითხეთ ბარე მაი რაჭაში ოქტომბერში არჩევნები ოქტომბერშია? ანუ რაჭაშიც ეგრე არის თუ თქვენთან მაინც ამ სინელის ამბავში ცოტა იქით გადადის? კი ოქტომბერშია რა თქმა უნდა და 26 რიცხვი ძალიან კარგად აქვს. ეს ქვეყანას დაწვილი და 26 შედეგიც გვექნება ტრადიციულად. აჰა, კი ბატონო, ასე 26 მარტს გავედით ევროპაზე, 26 მაისი რა დამოუკიდებლობის დღე, 26 ივნის გავედით ჯგუფურ ეტაპზე და 26 ოქტომბერს არის არჩევნები, ხო? აა და მანდაც ეს გამარჯვებს საქართველოს დარწმუნდა. აა, გამარჯვებს საქართველოს. ძალიან კარგი. ძალიან ბევრი რამე კეთდება რაჭაში ბატონო ბაბუნა. ესეც ვიცით. გაკეთდა მათ შორის მდინარე კრიხულას სანაპირო ძალიან კარგად მოეწყო და ახლა იქ თანამედროვე სტანდარტების ბულვარია, ხო? როგორც ვიცით. და მე მაინტერესებს რაჭველები ბულვარს ეძახიან თუ ბულვარუკას? ბულვარს. ბულვარს. მართლა ბევრი რამე გაკეთდა. კი ბატონო. რაჭაში. ბეჭკუმში, ქემოსვანეთში. განსაკუთრებულად აი ეს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით ახლა სულ შემოდგომაზე უკვე გაიხსნება ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი გზა ლენტეხი-მესტიის დამაკავშირებელი გზა რომელიც უშგულზე გაივლის და რომელიც იქნება უმოკლესი გზა თბილისიდან უშგულამდე კი ბატონო ანუ სადღაც საათნახევრიდან ესე დაახლოებით დროს დაზოგავს თბილისიდან წამოსული. ვა, არ არის ცოტა ნამდვილად მაგარი ამბავი. ასევე კეთდება ქუთაისი ალპანამამისონის გზა, დელირიონის ყელობის სოფლები დაუკავშირდება ქუთაისს დაუბრკოლებლად. და როგორც იცით, კიდევ 3 წლის უკან საჩხერე რაჭის დამაკავშირებელი გზა გაკეთდა და ამ მიმართულებით გვაქვს საკმაოდ კარგი. მაგარი ამბავი, ესე იგი ყველა გზა რაჭაში მიდის, ოღონდთან უმოკლეს დროში. ერთ ძალიან მაგარ ამბავს მიდა, ესევე შევეხო რომ ნათქვამი გაქვთ ესეთი რამ, ბატონო პაპუნა 3 წლის წინ ყურძნის რეკორდული მოსავალი ჰქონდა 2500 ტონაზე მეტიო. იყო ეგეთი ამბავი, ხო? ანუ 3 წლის წინ ესე იგი მღეროდით ტაში ბიჭო გიორგუნა დაამყარე რეკორდუნაო, ხო? ეგეთი ამბავი ჰქონდა. აი ყურძენი რომ დაწურეთ, ჭაჭა ტყეში ხომ არ დაგიყრიათ, იმიტომ რომ მე გამიგია რომ რაჭულდა ცოტა ცუდი სიმთვრალე აქვსო და ხო და რაღაცა ვერიდებით ეგეთ რაღაცებს. ერიდებით, ხო? მაინც რომ მაინც სიფთხილეს თავი არ შეკრიბა. ისე როგორ არის დათვების ამბავში, ანუ როგორ იქცევია რაჭველი დათვები? თუმცა დათვები ისე შემოეჩვენენ ოჯახებს, ჩამოდიან. ოჯახესეორებებით არიან, ხო? კი, ნახულობთ ვიდეოებიდან. ჩამოდიან, გზაზე ხვდებიან, ვენახებში მოდიან და სხვა შორის ხვანჯგარის ჯიშის ყურძნებს ძალიან კარგად დაანსხოვებენ. ისეთი კარგი გემოვნება აქვს, აჩევენ სხვა არჩევენ და მიდიან მანდამაის ხვანჯგარის ჯიშის ყურძენზე, ხო? პახველიობა არის ჯიშს და მიდო. არის და დათმაც იცის ეგ ამბავი. დათმაც იცის, აბა. კი ბატონო. ბატონო ბაბუნა, ეხა რაჭიდან თქვენ არ იქნებით ხელცარიელი ისტორიის ამბავში ჩამოსული, მე დარწმუნებული ვარ და რამეს ხომ ვერ გაიხსენებთ. გავიხსენებთ, რა თქმა უნდა. დაასახსენებელებია. ბევრია, კი ბატონო. უბრალოდ აი ამ რამოდენიმე დღის წინ მისყავ ჩემო გოგომ რომ ბაბუ შევეკითხეო, мама ჩემ შევეკითხარ, აი თქვენ დროსო, როგორ იყო ეს ატალოების თემა და რაღაც. და ну, так он да იყო შატალოებზე დავდიოდითო ბაბუა ეუბნება და ის სასჯელი რა იყო რა? აა, ხო, შატალოზე წასვლის. შატალოზე წასვლის სასჯელი რა იყო და აი ღობეებს გვაკეთებინებდნენ, ნუ მასწავლებლები და დირექტორი დაგვადგებოდა თავს და ესე ღობეებს გვაკეთებინებდნენ. მერე ბაბუ, მერე იმდენი ღობე მაგ ნაკეთები ალბათ დამრულავდნენ, მე ქვენამდე იქნები ჩასული. თეორი შატალო ყოფილა ესე იგი ბაბუას შემთხვევაში, ხო? ბატონო მერაბ. ისმენთ ბატონო. თქვენ ადრეც იყავით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად და მახსოვს რომ ძალიან ბევრი სახალისო ამბავი და ისტორია მოყევით. რაც ვიცოდი ყველაფერი მოუღე. რამე ხომ არ გაქვს აგროვილი ამ პერიოდში? რა, მაგრამ წუხანდელ ამბავს მოგიყვები. წუხანდელი იყოს, წუხანდელი. მე და ჩემი მეუღლე რო უყურებდით ფეხბურთს, თავი ცხოვრებაში არ უყურებია ფეხბურთისთვის და რამ გადაარია გუშინ რა ვიცი მე და ისე თურმე სამართლიანი იქცებოდა. უყურეთ ხოლმე და
ერო ჯარიმა დადეს. ხო და გამოდის აღარ როლანდო და ჩემი ცოლი უყურებს და ბოშო ესო ჩვენიანი არ არისო, არა მე უთხა ჯერონანდია შუბაზე ხალხი დიდი. ხო და რო გადმოთვალა უკან აბიჯები ალბათ აქცენტის ქენს ყურადღება გადმოთვალა უკან აბიჯები და არ დაარტყა, შენ და გარტყა წევა მო ჩემი ცოლი უძახ. არ დაარტყა. მიტომ მე დაარტყა კარგად. მე მათ მიუვიდა აქედა. მიუვიდა წევა. კი ბატონო. ძალიან კარგი. ბატონო მერაბ, სატყეო გაქვს დამთავრებული. დიახ. როგორ ფიქრობთ, ადამიანის ცნობა უფრო რთულია თუ სოკოსი? აი, როდო უგვირდები, თითქმის ერთნაირი არის. ერთნაირი. გაჭრავს მაგარი. შხამიანი იქაც შეიძლება იყოს და აქაც. აბა, შხამიანი ადამიანი ვარ, იმსანა უნდა, მაგრამ აი სოკოს უბედურობა არის. სოკოს უბედურობა. ასე ერთნაირები არის. ასე ერთ კი ბატონო. სამდათლაში კლავს ხოლმე. როგორ? სამდათლაში კლავს ზოგიერთი სოგვარი გველს და წარმოგიდგენია ახლა. კი ბატონო. ბატონზალ, ეს თქვენს შვიდი სოფლის მაჟორიტარი ხართ. ო ახლა რა ვიზე ნაკლები ხო ახლა ხორჩაბურჩებულით. ხო და ანუ რა გამოდის, რომ ახლა რაჭის მინიმუმ 14 სოფელი გვიყურებს, ხო? კაგ მინიმუმ. კაგ მინიმუმ, როგორც მინიმუმ. კი ბატონო, 14 სოფელი. აა ბატონზალ, ესე იგი თქვენ შემთხვევაში არის იურიდიულ ფაკულტეტზე სწავლობდით, ისე გპის კურს დამთავრებული ხარ? ძირითადად ხო მაინც ვიზახი რომ გპიშნიკი ვარ. გპიშნიკი ხარ. და თევზაობა გიყვართ ამავდროულად? კი, მეყვარს თევზაობა. ესე იგი დამნაშავების ნაცვლად თევზებს იჭერთ, ხო? თევზაობით იურისად არ მიმუშავნია და ახლა მე თევზაობა უფრო უწყინარი საქმეა და ხო, კარგია, გემრიელი საქმიანობაა. კი, ხანდახან უშვებ კიდევაც ახლა. ხო, გააჩნია თევზს ახლა. თევზს გააჩნია, თავი. ანაირი შეკვდება. ზოგიერთ თევზი არის ახლა მაგათა. ოქროს თევზი თუ არის? თუ ახლა ჭელიაღელედანა, შეება შინაურია და ქეგოუშვა და ისეთი ამბავი. არა, რაჭველი ვარ ახლა ოქროს თევზი. რაჭველმა რო დაიჭირა, იცით? არა. დაიჭირა ოქროს თევზი რაჭველმა და მერე მოუკვდა ოქროს თევზი, სანამ რამე მოიფიქრა რა. გაშვება უნდა, მე აღარ მოახერხა. მე არ შემხოდრე ეგეთ. რა ზემოდის ისე ესა რაჭველი თევზი, ჭიაზე თუ ლორზე? ლავაშ ზემოდის გადასახადებად. ლობიანზე. ლობიანზე, რაჭულ ლობიანზე მოდის, ხო, მაგრამ რა ვარი ახლა თევზე რო რაჭულ ლობიანით თევზაობ? ისეთია, კაც ცოტა ხარჯიანი ამბავია, ჯობია. ო, ახლა თევზი თუ გინდა, ცოტა ქეუნდა. ცოტა ქეუნდა გაცე რაღაცა, ხო? კი ბატონო. აა ბატონზალ, ყველაფერს ეგ სიკეთესთან ერთად კალათბურთში ავარჯიშებთ ბავშვებს. კი ბატონო. ეს როგორ არის ხა რაჭაში მაგალითად სხვა წესები აქვს რაჭულ კალათბურთს, ანუ სამწამიანი თქვენთანაც სამწუთიანია თქვენთან სამწამიანი, ხო? კი ბატონო, რა მაინც სამწამი ისე ყოფა გაგა. ცოტა. ცოტა რაჭველისთვის სამწამი. ბატონო ბუნა, ეს რაღაცა ესე იგი შემოიტანეთ თქვენ რომ მობძანდებოდით თუ მანამდე დადეთ და რა არის ეს აკო? ესენი არის რაჭული ქუდები. რაჭული ქუდები? ვა, ეს ჩვენთვის საჩუქრად ალბათ, ხო, რა თქმა უნდა. აბა მანახეთ რაჭული ქუდები. აბა მაგ როგორ არის, იცით, ფერების მიხედვით არის? ერთი წუთი დავალაგოთ. სვანურს გავს, ხო? სვანურს გავს, მაგრამ რაჭული. მეორე განსხვავება ჩვენსა და სვანებს შორის ისედაც არ არის, რა. აბა ეს მაკუთუდე იყო რა ისეთი წყალი არ ჩაგივარდა სვანურში ეს არის ჩვენთვის აა ეს არის ჩემთვის აა ეს არის აბა ეს არის ჩვენი კარგი გოგონებისთვის აა ახლა ფერები მე არ ვიცი რა გიყვარდა ვერ შეგირჩიათ კი ბატონო აგენასვალა და გელასვის ამახ აგერ კარგი გელა შენ გეღირს ახალი ქუდი გელას მაგის გულისვის ამოუღეთ სულ არავისვის ამოგვეღო რომ სულ ერთი ქუდით არის კაცო და რა ვიცი გელა აგენასვალა სამთარში კარგია და ზაფხულში, უფრო ზამთარში. ძალიან დიდი მადლობა. ეს იმისია. ეს იმისია. იმისია. ხო და ახლა ერთი კაცია მოსული, მადლობა პირველ რიგში ძალიან საჩუქრისთვის, საჩუქრებისთვის ძალიან გაგვიხარდა. ერთი კაცია ახლა აქ მოსული, კაცი რა დათვი. ხო. ხო და შემოვა და ნახეთ, აბა ნახდათ რაჭული დათვია თუ არა. კარგით? მობრძანდი. როგორ დანდებით, როგორ ხართ, ხო ხართ, კარგად, თქვენ გენად. ვისი ეს კვერნა, კიღამ გამოძღლიზა, ფეხი ეკარა. მოგესალმებათ, მამით პოლარული და დედით უკლება. დათი რომელიც შველის ფეხებზე დგას, ჯიმი ჯაბასია ბესაძე. როგორ ხართ, ბიჭებო, ჩემებო, კარგებო. თქვენი ყავი დათვები კარგად. იცოთ, კარგად ვარ, თქვენ ძალიან. ძალიანი დათვი ხარ ახლა. პირველი გარეული დათვია, რომელსაც ყველგან შინაური ყავს. აჰა. სხვათა შორის ერთ-ერთი დათვი ვარ, მე ახლა გოგუებოთ, თქვენ მოუსმინეთ კარგად, რომელსაც მაშას ნაშაურჩევლია.
იმადონო. ბაბუა ჩემი მურადათი იყო, დიდი ბაბუა პოლარული დათი და ჩემი ნათლია დათო ხუჯაძე. აა, იმადონო. ძალიან კარგი. როგორც ვიცი, ესე იგი, გრიზლი უფრო დიდი არის ვიდრე რაჭული დათვი. ბუ გრიზლი იქნება დიდი, გიო, ახლა თუ წეი გითხავ სიგზე ენციკლოპედიას, გეცო რომ გრიზლი იზრდება კანადაში და მე ვიზრდები ზემოთ ლუხში და დიდი იქნება, ის შეიძლება რა იქნება. ხო, გასვლა იქნება, ვიცი ახლა შეგერე მე ახლა უფრო საშინელი უნდა ვიყო და უფრო დიდი, მაგრამ ენდოკრინოლოგმა ამიგძალა თაფლი. ხო და ამიტომ თავს ვერ. ჩვენ ვიკითხოთ ველურმა დათოვა თუ არა ცირკისდას რა უჭერს, ვიცია ჯღანაობაში იღებს ფულს ეგერ. მომისმინე, ჩვენ სტუმრებზე რა სიტყვი ახლა? ხვათაშორის ბატონო ბაბუნო მომისმინე, რა სადაა რეჟისორი ამის გარეშე X-ის, ხო? ეს კადრები ამოუჭრათ მე რა. ხო. თქვენთვისაა ბატონო ბაბუნა, გარკვეულად გადიერევა რაჭაში ხალხი. ბატონო ბაბუნა დაცელაპარაგებოდა ტელევიზორში და სირცხვილია. სირცხვილია მოგეჭდება. მე ჯერ კიდე უსოვარი დროიდან მოვხვდი რაჭაში, კიდობას მიაუყევი რაჭაში. ხო, მაგ ასე იყო, კიდობა რომიათ გაკედა ხოტევს და იმას. ასე გაჩერდა აქეთ მე ვიჯექი. კიდობაში აგერ დათვი მგელიშ და მერე მელა და იქეთ წინიშ და მალხას გვივიშვილი. მახსოვ. იმათონ. ისე მიყვარ ჩემი რაჭა, ჩემი წესი, ჩემი ნიგორწმი და ჩემი ხოტევი, აბარის ხეობა, ლუხუმი, რავი, ფარახეთი, რა უნდა მომწეს ზესტაფონის წეში რო გადმევი. გომისმინე, წეში ცხოვრებაზე რა სიტყვი? ბიჭო, აღარ ევის აღარ უნდა, გიო ეს შენი ტყი, არა. ერთი ახლა ჩემთან ცხოვრობდა ეკანა მაჩვი. წამევე და აგერ ახლა კვარტეტი გოუკეთები ახალი. ხო, ის დათო. ხო, მერე ეს კიდე გუშინ წამევი და ერთად ვიყავით ბუნაკში მელია და ახალი პარტია ქონია, მას ესეც არ ვიცოდი. მამუკა ხაზარაძეს გოუმარჯოს, ერთა მაგას ვარ გამეეყარა, ხალხი სახლიდან მარტო ვიქნებოდი იმ ტყეში მე. ახლა ვინაცა დავლაპარაკებელი მას. მომისმინე. ანუ ტყეში თუ გაწუხებ. გაწუხებე, მონადირე, გამომეკიდა ვიღაცა საგურიშვილის კაცი, ჭოტიო, მე მგონი, რა ვიცი. გამომეკიდა იმ დღეს მონადირე, მაგრამ ვერქრა, ვერაფერი. იმნაირი კაცი სახელი უხსენე გამორიცხული იყო, ეს უესროლა ჩემს. ჩემისთან არ გამოკიდებია, თუ არა ვაწრო მოხვიდები და აგინახავდი. ბატონო ბაბუნა, მეიც ახლა თქვენ მაი თავრობის იგი. გამორთები. ფოტო ხაფანგმა იმას დამაფიქსირა იმ დღეს რაჭაში ტყეში. გეხვეწები წაშალეთ ის, იმიტომ რომ სოლი მყავს და არ მინდა რომ ნახოს კადრები. გერცე. აგაცა ისე ვიყავი ტყეში, მყავდა გადაკეთებულია ჩემი ეს. ისა დათვთან იყავი თუ? დათვსა და ნუღაც შევეძიები და გავიღებები. რითი ირჩენ თავს? სირკში მიდოდა მუშაობის დაწყება. ხო. მე ვიცხებ, მე ვუთხე სირკში მუშაობა და ინგლისური და კომპიუტერი. აბა ეს ცეც მოკიდებულ გორში სირბილი აღარ უნდა, აღარ ევის. ყველა ინგლისურს კომპიუტერს. მელაშ ეს მელაშტრე, მოლაშტრე ბევრდადია რაჭაში, ხო? მე რა იყო, შე რომ მოლაშტრეყა და ვითომ რაღაც ახალაშტრე იმა კარავში ათე ვღამეს. გამევიდნენ იმ დღეს და დამინახეს და დათვი და დათვი ყვირიანო გოგო და ბიჭიაო კარვიდა. შეგაიგარი რა, აი დაწყვირი ხარ. მთელი ღამე გიყურებდი რასაც აკეთებდი კარავშმარა. ამევიღე ხმა. დათვი დათვი. მომისმინე, ხშირად თუ გძინავს ხოლმე? ამას წინა დამეძინა ერთი ხუთი დღე მეძინა ვი გადაბმულა. სამთრის ძილი? არა, ალერგიის სამალი მაძინებს რაჯან და მოკრავი. სხვათა შორის 12 ბელის мама ვარ. ვაა. ხო, 12 ველი ცოტა ნამდვილად არაა ყოჩა. არა, ახლა რა უკრა გიორგი? ზაფხულში აგერ ვარ თქვენთან და ზამთარში მრავლდები მე, აბა აბა მეტი რა უნდა უკრა? ჩვენი გადაცემა თუ გიყვარს დათო? დედა რა მიყვარს ის თქვენი სამჯერო გადიოდა კვირაში, რაც მე და ჩემი მეუღლე ბუნაგიდან თქვენ გილოცავდით, თქვენზე გადევიტანეთ ორი ზამთარი. აები ხარ თქვენ მართლა, რომ ე დათვი მიყვარს მე, აი დათ უყვარს ხილიო მართლა, აი შეგერა ბაბი სე მიყვარე როგორც ალუბალი. შეგეხოთ რა, აი შეგერა აი ბალი ეხა თათა და აი თეთრი ბალი არ არის? არა, არც მუშმანაა ცუდი რომ აგვიდო. დედა, წევედი ახლა ბატონო ბაბუნა და გეყვეწები ადგილი გეკლებათ ფანქანაში. წამიყვანეთ მეშინი ამ ნაკერალაზე ღამე ვერ დავდივარ. იქე დანამიყვანე და ფოტოებში ჩამომაგდეთ და წავალ მე. აბა თქვენ იცით კარგად ძალები. სტუდი შენია, საგანძა. წამახურე მე რე. აბა კარგად. აბა კარგად. ვა, ესე იგი ადასტურებთ რაჭული დათვია? კი ბატონო. გავს ყველა შემთხვევაში. რაჭული დათვი ბაღდათის ფეს, ბაღდათური ფესვებით. მოკლედ ბატონებო, რა ვიცი, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, არაჩეულებრივი სტუმრობა გამოვიდა. მადლობა საჩუქრებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან გაგვიხარდა, გაგვახარეთ და დღეს ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემაში სტუმრად ყავდნენ ბატონები პაპუნა მარგველიძე, ზაალ მეტრეველი და მერაბ ჩიტალაძე. აპლოდისმენტებით. გავაქცევთ.
ყურადღება, ყურადღება. იმედის მე-6 პავილიონში შემოსასვლელად მზად არის ჯგუფი მგზავრები, აპლოდისმენტები. მე ცოტავებ და შევიხედე მე დიდი დანარჩენ. ისე რომ მეგონა დაიწყებდი ყურადღება იმედის მე-6 პავილიონში ხალხმრავლობა. დატოვოთ გთხოვთ ესე რა ქვია პავილიონი. მოგესალმებით პირველ რიგში და გილოცავთ. მადლობა. გილოცავთ ამ ისტორიულ შედეგს. საოცარი ამბავი მოხდა. მაინტერესებს როგორ მიდის თქვენი საქმეები პირველ რიგში? ჯგუფ გზავრებში რა ხდება? ფეხბურთში რომ მაგრათ ვართ, ვიცით, გზავრებიც რომ მაგრები არიან, ვიცით, მაგრამ ახლა რა ხდება ის მითხარი შენ? ახლა ხდება გამოუშთა ახალი სიმღერა, რომელიც მიუძღვენით საქართველოს ფეხბურთს, ბიჭებს, რომლებმაც ძალიან გაგვახარეს. სიმღერას ქვია საქართველოა. უკრავთ კონცერტებს ბათუმში, თბილისში, სხვადასხვა რეგიონებში, არა მარტო საქართველოში. შემოქმედებით წვაში. შემოქმედებით წვაში ვარ და ვიცით, აღარ ვარ. აღარ ვარ, აღარ. დავდნით. თუ არ მოვჩით სტუმრობა, დავდნები სადავდა და კარგი, ახლა მითხარით რა უფრო ხშირად გსმენიათ? რა ნიჭიერები ხართ? რა მაგრები ხართ თუ რამდენი ხართ ღმერთმა გამრავლოთ? ანუ რომელი უფრო ხშირად გსმენიათ? ძირითადად რამდენი ხართ ალბათ. რამდენი ხართ ღმერთმა გამრავლოთ, ხო? ე ბატონ, ანუ არა, ისიც არ დაგაკლებათ ახლა რა ნიჭიერები ხართ და რა მაგრები ხართ. ე ბოლოში, ბოლოში. აი, სადღაც არა, მაგრამ თავიდან რამდენი ხართ და მერე ბოლოში გიწყებდი რამდენი ხართ. ისე თუ იცოდით რომ სოფლიოში ყველაზე მჭიდრო დასახლებული ჯგუფი ხართ. იცოდით, ე, ეგან. ეს კვადრატულ მეტრზე ზღვის დონიდან, ესე იწრება რა, ზღვის დონიდან 2000 მეტრზე ყველაზე მჭიდრო დასახლებული ჯგუფი. ნუ პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ რამდენადაც მარტივია თქვენი სიმღერების შეყვარება, იმდენად რთულია ტექსტების დამახსოვრება, რა? ხო, რაღაცა ეს ამბავი არის. ნუ ყველა სიმღერას არ ეხება, რა თქმა უნდა, მაგრამ შენი ბრალია? არის ლექსების. აბა ერთი მოგძანდით შეიძლება. ეს რო ხო ძაბავ რაღაცა სიმღერის ამბავში. არა, ნახე ხანდახან გონია რომ თქვენ სიმღერებს, ანუ წერს 4 ადამიანი. ოღონდ 4-ვე სხვადასხვა ოთახში. იმიტომ რომ ანუ მე ამ თანხwebdriver რეალურად ტექსტების ხო რაღაც ეგრე არის? ეგრეც არის ხოლმე, კი. სხვათა შორის ახლა კი ხუმრობთ რა ის სიმღერის ტექსტების, მაგრამ სამაგიეროდ ერთი რაც ზუსტად ვიცით, რომ ქნით ისეთ სიმღერებს, რომელიც ყველას უყვარს საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, ჩემო კარგო. წევან ახლა ახსენე რომ შეგმატეთ ახალი სიმღერა, რომელიც ნაკრებს მიუძღვენით, სახელწოდებით საქართველოა. კი ბატონო. ჯამში კლიპს რამდენი ნახვა აქვს და რამდენი ჟრუანტელი მაინტერესებს კი? დღეს ეტაპზე სადღაც 200,000-ზე ცოტა მეტი ნახვა აქვს, მეგონი. ოჰო, ანუ წავიდა კარგად, ძალიან კარგი სიმღერა. და ჟრუანტელი? ჟრუანტელი ლაიქებით არის. ლაიქებით, არა, ჟრუანტელი არის ყველა, ვინც მოусმინა, ყველა შეგალბა ჟრუანტელმა ყველას დაუვარა. ვისაც საქართველოს უყვარს, ალბათ ყველას ძალიან მოეწონა ეს სიმღერა. და მადლობას გეტყვით და ვისაც არ უყვარს, იმისი გემონება დიდად არც არის გასათვალისწინებელი და არც გვაინტერესებს შესაბამისი. ასია, მომღერლებმა, ესე იგი, არაჩოლებრივი სიმღერები უნდა აკეთონ, სპორტსმენებმა არაჩოლებრივად უნდა ითამაშონ, წამყვანებმა კარგად უნდა წაიყვანონ და ყველაფერი კარგად იქნება, ხო? ნამდვილად ეგრე არის. მე ახლა ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ამ სიმღერაზე და ჩვენთან თუ გააჟღერებთ, ეს მაინტერესებს. თუ მოგცემთ ამ საშუალებას, დიდი სიამოვნებით. არა, საშუალებას მოგცემთ, რა თქმა უნდა, პირიქით, დიდ სიამოვნებით მოგუსმენთ და მე წარმატებებს გისურვებ. თქვენ იცით, ჩვენ როგორ დამოკიდებულება გვაქვს გზავრების მიმართ, გვიყვარხართ, პატივს გცემთ და ყოველთვის ღიაა ჩვენი კარი თქვენთვის. ასევე ჩვენი გულები თქვენთვის ყოველთვის ღიაა. კი ბატონო, იქაც გავაფართოებ, ჩემ მგონი მე შეგიძლია ცოტა მედლის მოხდეს, არ არის პრობლემა. მაშინ ახლა გადავინაცლო და საქართველოა მოვასმენინოთ ჩვენს მაყურებელს. თუ კიდე გამომხრევი, თუ კიდე გამიშვი, გზას თუნდა სავიმღეროთ, ვეცადო გვიშლის ბევრი მაქვს მოსაპოლი პატარა ამბავი ხალისი წამოიღე სითბოკი აქარი ეს საქართველოა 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 საქართველოა
ახალისი გზა და გზა იარები გაქრება.